პარლამენტი უზენაესი სასამართლოს მოსამართლეთა განწესების გადაწყვეტილებას მიმდინარე სესიაზე არ მიიღებს ირაკლი კობახიძის განცხადება. ზვიად გამსახურდია შულება შიმშილობა შეწყვიტეს, რა შედეგი დასრულდა შეხვედრა გენერალურ პროკურორთან. თბილისსა და რეგიონებში გაზის სამომხმარებლო ტარიფი უმნიშვნელოდ იკლებს სემეკის გადაწყვეტილება. მოგესალმებით, მოამბეს 18 საათზე მარიამ ბაშაძე წარმოგიდგენთ. პარლამენტი უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატების საკითხის რიგარში სესიაზე აღარ განიხილავს განცხადება. რამდენიმე წუთის წინ პარლამენტის თავმჯდომარემ გააკეთა. თეუნა მანაგაძე განავრცობს ახლა თემას პირდაპირ ეთერში. თეუნა, გისმენთ. პარლამენტი უზენაესი სასამართლოს მოსამართლეებთან დაკავშირებით განხილვებს დაახლოებით 1 თვით წყვეტს. შესაბამისი გადაწყვეტილება მმართველმა გუნდმა დღეს მიიღო და ამის თაობაზე პირველი განცხადება პარლამენტის თავმჯდომარემ რამდენიმე წუთის წინ გააკეთა. ირაკლი კობახიძე მედიასთან საუბარში აღნიშნა, რომ საკანონმდებლო ორგანო საკითხზე მსჯელობას მიუბრუნდება საგაზაფხულო სესიაზე თებერვალში, რაც შეეხება იმ საკითხს, მმართველი გუნდი აპირებს თუ არა საკანონმდებლო დონეზე კონკრეტული კრიტერიუმების გაწერას, რითაც მომავალში მოხდება მოსამართლეობის კანდიდატების შერჩევა. ამის თაობაზე ირაკლი კობახიძეს დღეს არ უსაუბრია და ვინაიდან მან მცირე კომენტარი გააკეთა ჩვენთან საუბარში, ჩვენ მისთვის კითხვების დასვაც ვერ შევძელით. უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატების წარდგენა საბჭოს მხრიდან დასაბუთებული იყო სასამართლოს შემადგენლობის შევსების საჭიროებით. როგორც მოგეხსენებათ, ამჟამად უზენაეს სასამართლოში წარმოდგენილია 28-დან 10 მოსამართლე, რაც ბუნებრივია ხელს უშლის საქმეთა დროულ განხილვას და გადაწყვეტას. სხვადასხვა დაინტერესებული მხარის მიერ გამოითქვა სურვილი კანდიდატების შერჩევა განხორციელდეს წინასწარ გაწერილი პროცედურისა და კრიტერიუმების შესაბამისად. აღნიშნულის გათვალისწინებით და ასევე იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მიერ დღეს უკვე გაცხადებული პოზიციის შესაბამისად საქართველოს პარლამენტი მიმდინარე სესიაზე არ მიიღებს უზენაეს სასამართლოს მოსამართლეების განწესების გადაწყვეტილებას. საპარლამენტო ოპოზიცია მმართველი გუნდის გადაწყვეტილებას უკან დახევად აფასებს და აცხადებს, რომ წარდგენილ კანდიდატებს პარლამენტმა ნდობა არ უნდა გამოუცხადოს და მხარი არ უნდა დაუჭიროს, რაც შეეხება ფრაქცია ძლიერი საქართველოს წარმომადგენლების განცხადებებს, უმრავლესობის წევრების განცხადებებს. ისინი აღნიშნავენ, რომ მათი მოთხოვნა ძალაში რჩება და ისინი კვლავ აპირებენ ხვალ 2 საათზე შეხვდნენ არამოსამართლე წევრებსგან, მათგან გაიგონ ინფორმაცია იმის თაობაზე, როგორც არიმართა იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მხრიდან მოსამართლეების კანდიდატების შერჩევის პროცესი. ეს შეხვედრა, როგორც უკვე გითხარით, ძალაში რჩება და საკანონმდებლო ორგანოში სამ არამოსამართლე წევრს უკვე პარლამენტში ქუთაისში ელოდებიან. ასეთი პროცედურებით წარმოდგენილი კანდიდატები იურიდიულმა კომიტეტმა და პარლამენტის პლენარულმა სტომამ არ უნდა დაამტკიცოს. ამიტომ იუსტიციის უმაღლეს საბჭოში ჯერ უნდა შემუშავდეს კონკრეტული კრიტერიუმები და უნდა შემუშავდეს კანდიდატების შერჩევის პროცედურები. ეს უნდა მოხდეს სამოქალაქო სექტორის ჩართულობით და იუსტიციის საბჭოს არამოსამართლე წევრების აზრის გათვალისწინებით. შემდგომ ასეთი პროცედურის შერჩეული წევრები უნდა წარმოედგინოს უკვე პარლამენტს და პარლამენტში უნდა შეიქმნას ცალკე სამუშაო ჯგუფი, რომელმაც დეტალურად უნდა შეისწავლოს ყველა კანდიდატის ბიოგრაფია და მათი მონაცემები. უზენაეს სასამართლოს წევრების განხილვამ უნდა ჩაიაროს ძალიან მაღალი საზოგადოებრივი ინტერესის ქვეშ და ძალიან მაღალი საჯარო განხილვების ფონზე. ამის ალტერნატივა არ არსებობს, იმიტომ რომ ეს ამ ადამიანებმა უნდა გაიარონ როგორც პროფესიული, ასევე მორალური ტესტი, მათ უნდა ჩააბარონ ეს ტესტი საზოგადოებას და მხოლოდ ამის შემდგომ მოხდება გადაწყვეტილების მიღება. თუ ეს ადამიანი რომელიმე კანდიდატი ამ რომელიმე კრიტერიუმს არ დააკმაყოფილებს, ბუნებრივია ვერც ერთი კანდიდატურა პარლამენტში ვერ გავა. იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ მოსამართლეობის 10 კანდიდატი პარლამენტს 24 დეკემბრის ბიუროს სხდომაზე წარუდგინა. ახალი კონსტიტუციის გათვალისწინებით კანდიდატების წარდგენის პრეროგატივა სწორედ იუსტიციის უმაღლეს საბჭოს აქვს, თუმცა მას შემდეგ, რაც პარლამენტს წარედგინება კანდიდატები, იურიდიული კომიტეტმა უნდა შექმნას სამუშაო ჯგუფი და ამ სამუშაო ჯგუფმა უნდა იმსჯელოს ბიოგრაფიის თაობაზე. მოგვიანებით კი იურიდიულმა კომიტეტმა პარლამენტის პლენარულ სხდომას წარუდგინა რეკომენდაციები იმის თაობაზე, წარდგენილი კანდიდატებიდან ვის უჭერს მხარს და ვის არა.
მადლობთ თეონა მანაგაძე გვერდებოდა პარლამენტიდან. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მიერ წარდგენილი მოსამართლეობის კანდიდატები მიუღებელი არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის ამ წუთებში ფონდ ღია საზოგადოების საქართველოს ოფისში არასამთავრობოები, უფლებადამცველები დახურულ შეხვედრას მართავენ. შეხვედრას მონაწილეები განიხილავენ სასამართლოში შექმნილ ვითარებას და მსჯელობენ უზენაეს სასამართლოს დაკომპლექტების პროცესში არსებულ ხარვეზებზე. შეხვედრის მონაწილეები ამბობენ, რომ მათი მიზანია შეთანხმდნენ საერთო ხედვასა და სამომავლო გეგმაზე. არასამთავრობოებმა ირაკლი კობახიძის განცხადება შეაფასეს. ნიშნულობა არ აქვს. ეხლა განიხილება თუ საგაზაფხულო სესიაზე განიხილება. პრობლემად დარჩება. სესიებს შორის გადანაცვლება კი არ არის საჭირო. საჭირო არის ფუნდამენტურად სწორი მიდგომა ამ საკითხისადმი, რაც პირველ რიგში საჭიროა ის, რომ პარლამენტმა სწორი რეგულაციები განუსაზღვროს იუსტიციის უმაღლეს საბჭოს. აქ როგორც ჩვენ დავინახეთ საბჭოს რეგულაციის არარსებობის პირობებში დავინახეთ, რომ თვითნომინირება გააკეთა. და პირობას, რომ 2019 წელი არ იქნება მიხეილ ჩინჩალაძის წელი, უნდა შეიქმნას სწორი პროცესი, უნდა შეიქმნას კონკურსი, უნდა შეიქმნას საზოგადოებრივის მონაწილეობით პროცესი, რომლის მიხედვითაც ჩვენ ავარჩევთ არა მიხეილ ჩინჩალაძეს და მისნაირებს, არამედ ისეთ ხალხს, რომელიც პრინციპულობით, თავისი წარსულით, თავისი კომპეტენტურობით იმსახურებს ამ უმაღლეს თანამდებობას. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მოსამართლე წევრები უზენაეს სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატებთან დაკავშირებით განცხადებას ავრცელებენ, როგორც მასში აღნიშნული უზენაეს სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატთა შერჩევის პროცესში საბჭომ იმოქმედა საქართველოს ახალი კონსტიტუციის და საერთო სასამართლოების შესახებ საქართველოს ორგანული კანონით მინიჭებული მანდატის ფარგლებში. იუსტიციის უმაღლესი საბჭო კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ შეარჩია ღირსეული კანდიდატები კეთილსინდისიერების კომპეტენტურობის და სამოსამართლეო გამოცდილების გათვალისწინებით. უმაღლესი საბჭოს მოსამართლე წევრები ხაზგასმით აღნიშნავთ, რომ არასწორია შეხედულება, თითქოს ჩვენ ბემხრობით საკითხის ფორსირებულ რეჟიმში მიმდინარე წლის ბოლომდე განხილავს. ვფიქრობთ, რომ აღნიშნული საკითხი საქართველოს პარლამენტმა უნდა განიხილოს სრულყოფილი და საფუძვლიანი შესწავლის შემდგომ, რაც ცხადია საჭიროებს გონივრულ ვადებს და შესაბამის პროცედურებს. აღნიშნულია განცხადებაში. სუსის ანტიკორუფციულმა სააგენტომ სამეგრელო ზემოსვანეთის ყოფილი გუბერნატორი ლევან შონიას სისხლის სამართლის პასუხისგებაში მისცე. შონიას მიმართ გამოძიება კანონით აკრძალული საჩუქრის მიღების ფაქტზე მიმდინარეობს. გამოძიების ინფორმაციით 2018 წლის მაისში სამეგრელო ზემოსვანეთის იმჟამინდელი გუბერნატორის ლევან შონიას თხოვნით მის მიერ მითითებულ პიროვნების გ-ას სახელზე მისთვის გადასაცემად მოქალაქე ზკ-მ $10,000 ჩარიცხა, რაც შონიას გადაეცა. სუსის ინფორმაციით აღნიშნული ფაქტი დადასტურებულია საქმეში არსებული მტკიცებულებებით, მოწმეთა ჩვენებებით, საბანკო ამონაწერის დათვალიერებით, ზკ-ს ტელეფონიდან გამოთხოვილი ინფორმაციით, საჯარო სამსახურის ბიუროს და ფინანსთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოს წერილებით. შონიას პასუხისგებაში მიცემა მოხელების მიერ ჯგუფურად განსაკუთრებით იდიოდნობით ქთამის აღების ფაქტზე მიმდინარე გამოძიების ფარგლებში მოხდა. თავად ლევან შონიას ამ დრომდე კომენტარი არ გაუკეთებია. შიმშილობის მე-13 დღეს ზვიად გამსახურდია შვილებმა შიმშილობა შეწყვეტეს. ამის შესახებ გენერალურ პროკურორთან შეხვედრის შემდეგ ცოტნე გამსახურდიამ განაცხადა. პროკურატურის შენობის დატოვების შემდეგ მან თქვა, რომ შალვა თადუმაძე საგამოძიებო ჯგუფის შექმნას დათანხმდება, რომელსაც თავად უხელმძღვანელებს. ხათუნა გაგნიძე განავრცობს თემას ახლა პირდაპირ ეთერში. ხათუნა გისმენთ. დიახ, ზვიად გამსახურდია ეს ოჯახის წევრების 13 დღიანი შიმშილობა დასრულდა კონკრეტული შედეგით, რომლის მიხედვითაც პროკურატურის ბაზაზე შეიქმნება სპეციალური საგამოძიებო ჯგუფი. ამ ჯგუფს უხელმძღვანელებს, როგორც გადაწყდა გენერალური პროკურორი შალვა თადუმაძე და ჯგუფმა უნდა იმუშაოს ზვიად გამსახურდიას გარდაცვალების საკითხზე, გარდაცვალების საქმეზე. ეს გადაწყვეტილება მიღებული იყო დღეს გამართული შეხვედრაზე, რომელიც 40 წუთის განმავლობაში გაგრძელდა და მას ესწრებოდნენ პირველი პრეზიდენტის ვაჟი ცოტნე გამსახურდია და მისი ადვოკატი. როგორც გამსახურდიამ შეხვედრის დასრულების შემდეგ განაცხადა, მან მიიღო გარანტიები გენერალური პროკურორისგან და მანაც სრული ნდობა გამოუცხადა შალვა თადუმაძეს, რომელიც ჯგუფს უხელმძღვანელებს აღნიშნული საქმის გამოძიების მოტივით. რაც შეეხება კონსტანტინე გამსახურდიას, დღეს ის შეხვედრას არ დასწრებია იმ მოტივით, რომ შიმშილობის ფონზე შეუძლოდ იყო და რამდენიმე დღის განმავლობაში იმყოფებოდა კლინიკაში, როგორც ცნობილი გახდა ის დღეს გამოწერეს კლინიკიდან და ამჟამად იმყოფება სტაბილურად და იმყოფება სახლში. რაც შეეხება პროკურატურაში გამართული შეხვედრის კიდევ ერთ შედეგს, ცნობილი გახდა, რომ შემდეგი შეხვედრა ჩაინიშნა იანვრის ბოლოს, სადაც უკვე საგამოძიებო სტრატეგიაზე ისაუბრებენ და ასევე მოხდება ჯგუფის დაკომპლექტება.
ჩემთვის მთავარი პროკურორის ის დამოკიდებულება და სიტყვები, რაც მე დღეს მოვისმინე, ასევე ის, რომ მან აიღო ძალიან დიდი პასუხისმგებლობა და ის პირადად უხელმძღვანელებს ამ ჯგუფს, არის იმის გარანტია, რომ ეს ყველაფერი სწორედ ისე მოხდება, როგორც იქ იყო საუბარი და დიახ, მე ვწოდე სიმშვიდეს. ჯგუფის წევრები იქნებიან როგორც დაზარალებული ის მხარის, ანუ პრეზიდენტი გამსახურდიას ოჯახის ნდობით აღჭურვილი პირები, ესენი ძირითადად კონკრეტულად ადვოკატები, ასევე საჭიროების შემთხვევაში ექსპერტები და ის კონკრეტული ადამიანები, რომლებიც განახორციელებენ კონკრეტულ საგამოძიებო მოქმედებებს. საგამოძიებო ჯგუფის დაკომპლექტების წესთან ესე იგი კანდიდატურებთან დაკავშირებით ჩვენ გვექნება შეხვედრა იანვრის ბოლოს, ასევე გვექნება ჩვენ შეხვედრა არა მხოლოდ ამ კონკრეტული საკითხის, არამედ საგამოძიებო სტრატეგიის დამტკიცების თვალსაზრისით, რას ვაკეთებთ, როგორ ვაკეთებთ. დღეს გახდება ცნობილი დააკმაყოფილდება თუ არა პირველი პრეზიდენტის ოჯახის წევრების კიდევ ერთი მოთხოვნა, რომლის მიხედვითაც გამოძიების ხანდაზმულობის ვადა უნდა გაიზარდოს. ამ თემაზე პარლამენტში კენჭისყრა იგეგმება და კენჭისყრამ უნდა გადაწყვიტოს შეიძლება თუ არა სისხლის სამართლის კოდექსის ის ნორმა, რომლის მიხედვითაც 25 წლიანი საგამოძიებო ვადა კიდევ 5 წლით განხანგრძლივდება. მე შეგახსენეთ, რომ ზვიად გამსახურდია საქმეზე ძიება 25 წელია მიმდინარეობს, ჯერჯერობით არავინ მიუციათ პასუხისგებაში აღნიშნული გამოძიება 2015 წლამდე მიმდინარეობდა მხოლოდ ფაქტზე და მას არ ჰქონდა მინიჭებული საგამოძიებო მუხლი, ხოლო 2015 წელს უკვე განისაზღვრა საგამოძიებო მუხლი და დღემდე გამოძიება მიმდინარეობს განზრახ მკვლელობის მუხლით. გმადლობთ, ეს ხათუნა გაგნიძე იყო. მოსახლეობისთვის გაზის სამომხმარებლო ტარიფი არ გაიზარდა, როგორც აღმოჩნდა სახელმწიფო სუბსიდიის ხარჯზე თბილისსა და რეგიონებში ახალი წლიდან ასამოქმედებელ ტარიფებზე დღეს სემეკმა იმსჯელა. ტარიფის ცალკეული კომპონენტები გაიზარდა, ცალკეული კი შემცირდა. მთლიანობაში კი მოსახლეობის გადასახადმა უმნიშვნელოდ დაიკლო. სემეკის გადაწყვეტილებას არ დაეთანხმა სოკარ ჯორჯია გაზი, რომელიც ტარიფში დამატებითი ხარჯების გათვალისწინებას ითხოვდა. როგორც თბილისში, ასევე რეგიონებში სამომხმარებლო ტარიფები დარჩა უცვლელი, მინიმალურად შემცირდა. მთავარი კომპონენტი დღევანდელი ტარიფის ფაქტიურად იმავე დონეზე გაჩერებისა მაინც არის გაზის შესაწყიდი თანხის დაწევა და მისი რეგულირება. მოგების ხარჯზე მოხდა ამ თანხის შემცირება. ტარიფის კალკულაციას აკეთებს მარეგულირებელი კომისია ჩვენს მიერ წარმოდგენილი დოკუმენტების საფუძველზე, ანუ ფინანსური დოკუმენტების საფუძველზე, გვაქვს იქ რაღაც პრინციპული შეუთანხმოებები არა კონკრეტულ თანხებთან დაკავშირებით, გვაქვს კონკრეტულ პრინციპებთან დაკავშირებით, უნდა ყოფილიყო თუ არა ესა თუ ის კომპონენტი ასახული ტარიფში. სემეკის გადაწყვეტილება მოულოდნელი აღმოჩნდა ლეიბორისტებისთვის. პარტიის წევრებმა სხდომის დაწყებამდე კომისიის შენობასთან აქცია გამართეს და ტარიფის საბარაუდო გაზრდა გააპროტესტეს. შალვა ნათელაშვილმა წითელჟილეტიანების მოძრაობა დაანონსა და პარალელი პარიზში მიმდინარე მოვლენებთან გაავალა. არჩევნებში დახარჯული საქართველოს, ჩვენს ხალხს, ჩვენს საზოგადოებას აქვს ორი გზა: ან დაიღუპოს, ან გაიმარჯვოს. ან გადაიცვას აი ეს წითელი ჟილეტები ყველამ გადავიცვათ, ან ჩავბარდეთ მტერს. სახელმწიფო მოახდინა შესაწყიდი გაზის ფასის სუბსიდირება, რამაც ენერგეტიკის და წყალმომარაგების მარეგულირებელ ეროვნულ კომისიას საშუალება მისცა ბუნებრივი გაზის ტარიფი უცვლელი დარჩეს და მცირედით შემცირდეს კიდეც. ასე ხმაურება სემეკის დღევანდელ გადაწყვეტილებას ეკონომიკის სამინისტრო. მინისტრის მოადგილე ნათია თურნამა განმარტავს, რომ სახელმწიფო საკმაოდ დიდხანს მუშაობდა ამ მიმართულებით, რესურსი კი მიდის არა ბიუჯეტიდან, არამედ გაზის და ნავთობის სახელმწიფო კორპორაციიდან, რომელიმე კერძო კომპანია გადაწყვეტილებაში არ მონაწილეობს. იყო რა თქმა უნდა გარკვეული მოლოდინი იმასთან დაკავშირებით, რომ გაზის ტარიფები, სამომხმარებლო ტარიფები უნდა გაზრდილიყო და აქ საფუძვლად ამას ედო თუნდაც ის ინტენსიური საინვესტიციო პროგრამა, რომელსაც სახელმწიფო კერძო კომპანიები ახორციელებენ საქართველოს გაზიფიცირების მიმართულებით, მაგრამ სახელმწიფომ გამონახა გზა, რათა ეს ინვესტიცია არ აისახოს ტარიფში, არ დააწვეს მოსახლეობას და ეს მთლიანად ხდება სახელმწიფოს მხრიდან სუბსიდიის გამო. მალხაზ მაჩალიკაშვილმა ზაზა სარალიძემ და მათმა მხარდამჭერებმა პარლამენტის წინ დუმა რეაქცია გამართეს. ისინი აცხადებენ, რომ თემლილან მაჩალიკაშვილის დაღუპვიდან 1 წლის შემდეგაც კითხვები პასუხგაუცემელია. ისინი პასუხისმგებელი პირების დასჯას ითხოვენ. დღევანდელ აქციაზე ნაციონალური მოძრაობის წევრებიც მივიდნენ. ზაზა სარალიძის თქმით, საპროტესტო აქციები გაგრძელდება. ჩვენ დუმილი აქციით აღნიშნეთ ეს დღევანდელი დღე, ჩემთვის ძალიან ტკივნეული დღე, არა მარტო ჩემთვის, მთელი მგონი საქართველოსთვისაც კი
იმიტომ რომ მთელი ხელისუფლება დუმს, იმიტომ რომ თვითონ დღეს ერთმანეთს აბრალებენ, რატომ ჩავიდინეთ ეს. მას შვილი ჩაუწყლეს პირდაპირ ლოგიკში უდანაშაულო შვილი და მეორე უდიდესი ტრაგედია ერთვის ამასთან, რომ ერთი წლის მანძილზე არანაირი პასუხი არ აქვს ოჯახს მიღებული, ელემენტარული დაზარალებულათაც კი არ არის ცნობილი. არანაირი იმედი არ მაქვს, იოტის ოდენა იმედიც არ მაქვს, რომ ამ ხელისუფლების პირობებში რაიმე სახის დასკვნა რომს დაიდოს, იქნება რეაგირებას დაქვემდებარებული. გამორიცხულია მაჩალიკაშვილების ოჯახის ადვოკატი სამხარაულის სახელობის ექსპერტიზის ბიუროს დასკვნას არ ენდობა. გამოძიების ფარგლებში ბიუროს მომზადებულ დასკვნას დღეს მაჩალიკაშვილების მიერ პროცესში ჩართული დამოუკიდებელი ექსპერტი გაეცნო. დასკვნის შინაარსზე ექსპერტი არ საუბრობს, თუმცა მისი თქმით ის განსხვავებულია დამოუკიდებელი ექსპერტების მიერ მომზადებული დასკვნისგან. ამ დასკვნაში კი მაჩალიკაშვილების ადვოკატის ცნობით საუბარი იყო, რომ თემრილონ მაჩალიკაშვილი გასრულის დროს იწვა და თავი არ ქონდა წამოწეული, რაც ადვოკატის თქმით გამორიცხავს გამოძიების ვერსიას, რომ ის აპირებდა საბრძოლო მოქმედებაში მოიყვანა ხელყუმბარა. ადვოკატი დასკვნას ხვალ გაეცნობა და დამატებით დეტალებზე ისაუბრებს. ის რაზეც მუშაობდით რამდენიმე თვის განმავლობაში, შედეგი ის არის, უბრალოდ ხა ფორმალურად რა თქმა უნდა გავცნობილიყავი, შინაარსს ვერ გავახმაურებ. მე მხოლოდ ის გითხარით, რომ განსხვავდება ჩვენი დამოუკიდებელი ექსპერტების განსაკუთრებული მოსაზრება, განსხვავდება წამყვანი დაწესებულების ექსპერტების მოსაზრებისაგან. ჩემთვის ყველაფერი ნათელია. სწორედ რა მოლოდინიც და ეჭვით მქონდა, მაღალი ალბათობით ის გამართლდა. ვერ გაბედა სამხარაულის სახელობის ექსპერტიზის ეროვნულმა ბიურომ თქვა სიმართლე, ვინაიდან ეს არის უმნიშვნელოვანესი მტკიცებულება. იმ დაადგინოს გარემოება, რომ თემირლანს თავი არ ჰქონდა წამოწეული. კიდევ ერთი უკანონობა და კიდევ ერთი ძალიან ცუდი მოლოდინი, რომელიც მე მქონდა გამართლდა. წავკიში ორი ახალგაზრდა მამაკაცის მკვლელობისთვის დაკავებულებს სასამართლო მახკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა შეუფარდა. წავკიში მომხდარი მკვლელობის ფაქტზე 3 პირია დაკავებული. მათგანს გიორგი და ნიკოლოზ აბუაძეებს ბრალieდებად ჯგუფურად ჩადენილ მკვლელობაში, ასევე კიდევ 2 პირის დაჭრაში დაკავებულები მამაშვილი არიან. მესამე დაკავებულს კი ბრალი დანაშაულის შეუტყობინებლობის გამო წაუყენეს. გამოძიების ინფორმაციით 22 დეკემბერს წავკისის დაბახმელას საავტომობილო გზაზე ავარია მოხდა, რომლის შედეგად ავტომობილისთვის მიყენებული ზიანის ასანაზღაურებლად ხარება მეორე დღეს შეხვედრა დაგეგმეს. ავტოსაგზო შემთხვევის შესახებ საპატრულო პოლიციას არ შეატყობინეს. ფარაებს შორის საუბარი ჯერ სიტყვით შეურაცხყოფაში, შემდეგ კი ფიზიკურ დაპირისპირებაში გადაიზარდა. დაკავებულები ბრალს არ აღიარებენ. შემთხვევის ადგილიდან ამოღებულია დანა, რომელზეც აღინიშნება სისხლის მაგვარი კვლები. შესაბამისად დანა გამოკვლეული იქნება საექსპერტო დაწესებულებაში. დათვალიერებულია ავტომანქანები, რომელთაც ესე იგი აღნიშნული პირები მივიდნენ შემთხვევის ადგილზე. რა თქმა უნდა, ჩემი დაცვის ბრალდებულები არ აღიარებენ დანაშაულს. იქიდან გამომდინარე, რომ ეს ყველაფერი ასე არ მოხდა. მათი ჩიხში მიმწყდება მოხდა. დახვდნენ იქ არაერთი ადამიანი, რაზედაც ვსაუბრობდით დღეს. ბრალდების დადგენილებაში კი მხოლოდ 3 ადამიანი წერია, რომ თითქოს 3-4 ადამიანი დახვდნენ. ჩვენმა დაცვის ქვეშ მყოფმა რეალურად არ იცოდა ის შემთხვევა, რომ ბრალდებულებმა, სხვა ბრალდებულებმა, მკვლელობის საქმეზე ბრალდებულებმა მიაყენეს ჭრილობები, დაჭრეს, თუნდაც მკვლელობა რომ მოხდა, ამის შესახებ მას არანაირი ინფორმაცია არ ჰქონდა და ბრალდების მხარემ დიახ, მოგახსენებ, ბრალდების მხარემ ვერანაირი მტკიცებულება ვერ წარმოადგინა იმის შესახებ, რომ ჩვენი დაცვის ქვეშ მყოფს ჰქონდა ობიექტური შესაძლებლობა იმის, რომ ცოდნოდა აღნიშნული მკვლელობის და დაჭრის შესახებ. მთავრობის ადმინისტრაციასთან მთვარისა ნავერიანის და მისი მხარდამჭერების აქცია გაიმართა. ნავერიანის განცხადებით პროკურატურამ დაადასტურა, რომ 31 მაისს პროკურატურასთან ზაზა სარალიძის მხარდამჭერ აქციაზე მომხდარი დაპირისპირებისას მასზე რუსთაველის გენერალურმა დირექტორმა ნიკა გვარამიამ ფიზიკურად იძაოდა. აქციის მონაწილეები ამბობენ, რომ 7 თვის განმავლობაში გვარამია პროკურატურას არ დაუკითხავს. ისინი სახალხო დამცველის მიმართაც გამოთქვამენ პრეტენზიას და ამბობენ, რომ ნინოლუმჯარია საკითხით არ დაინტერესებულა. მთვარისა ნავერიანი მთავრობას თხოვს გვარამიას მიმართ დროულად ჩატარდეს სამართლებრივი მოქმედება. განცხადება გააკეთა შინაგან საქმეთა სამინისტრომ უწყების ცნობით გამოძიება საქმეზე მიმდინარეობს.
პროკურატურის კამერებიდან ამოღებული ვიდეო მასალით ყველაფერი ხელის გულზე ჩანს რომ მცემა, მაგინა, შეურაცხყოფა მომაყენა, ღირსება შემილახა, დღემდე ის არ არის დაკითხული. იმაზე კი აღარ არის ლაპარაკი, დაკითხულიც არა. მე მოვითხოვ ნიკა გვარამიას დასჯას. ბრალის წაყენებას ვინ ამბობს? 7 თვეა. ნიკა გვარამია, რომელიც არ სიძებნება, ანუ გაქცეულიც არ არის, ძებნაში არ არის, იყოფება თბილისში, დაკითხვაზეც არ დაუბარებია პროკურატურას. იმის ინსტიტუტები, რომლებიც ვალდებულნი არიან შეფასება მიცენ აი ამ კონკრეტულ დანაშაულს და არ აძლევენ შეფასებას, რეალურად ჩადიან დისკრიმინაციას თვალისანავერიანის წინააღმდეგ. ბრიუსელში ნატოს სამი წელს პირველად ჩატარდა ნატოს წევრი ქვეყნების სახელმწიფოსა და მთავრობის მეთაურების დონეზე ჩრდილოატლანტიკური საბჭოს შეხვედრა. საქართველოსა და უკრაინასთან ამის შესახებ საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს წლიურ ანგარიში 2018 წლის მთავარ მიღწევებში აღნიშნული. უწყების ცნობით ეს იყო პირველი შემთხვევა, როდესაც ნატოს სამი-ზე გაიმართა შეხვედრა უმაღლეს დონეზე, უშუალოდ საქართველოს თემატიკაზე. ამასთან ბრიუსელში ნატოს სამი-ზე უმაღლეს დონეზე პირველად იქნა მიღებული ნატო-საქართველოს კომისიის დეკლარაცია, რომელიც მოიცავს ნატო-საქართველოს ურთიერთობების თითქმის ყველა პრიორიტეტულ მიმართულებას. 2018 წელი შეაჯამა დღეს საგარეო საქმეთა მინისტრმა დავით ზალკალიანმა ისაუბრა ახალ ინიციატივებზე, 2019 წელს დაგეგმილ ღონისძიებებზე. ჩვენი კორესპონდენტი დაინტერესდა რა კონკრეტულ ნაბიჯებს გეკმავს საქართველოს მთავრობა ევროინტეგრაციის გზაზე 2019 წელს. ბუქარესტის სამეთის გადაწყვეტილებებს ყველა ერთხმად აღიარებს, რომ სამოქმედო გეგმასთან დაკავშირებით პოლიტიკური გადაწყვეტილება ამისაღებენ, მაგრამ ჩვენ დანარჩენი კუთხით, პრაქტიკული ინტეგრაციის კუთხით ყველა აღიარებს, რომ საქართველოს აქვს ყველა პრაქტიკული ინსტრუმენტი. ამ მიმართულებითაც ჩვენ გავაგრძელებთ როგორც ნატოს ფორმატებში, ასევე ორხრივ ფორმატშიც. ყველა ნატოს პარტნიორ ქვეყანასთან, მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებთან ორხრივი სამხედრო და თავდაცვის სფეროში ურთიერთობა იქნება პრიორიტეტი. შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრმა მაია ოთინაშვილს დამდეგი ახალი წელი მიულოცა. ქეთევან ციხელაშვილმა ოთინაშვილის შვილს კიკბოქსინგის სრული ეკიპირება და ტკბილეული ჩაუტანა. გიორგი წარმატებული სპორტსმენია და ხვალ საქართველოს თასის ჩემპიონატში მონაწილეობს. მანამდე მინისტრი საოკუპაციო რეჟიმის მიერ მოკლული არჩილ ტატუნაშვილის და დავით ბაშარულის ოჯახებში იმყოფებოდა და მათ ერთჯერადად დახმარების სახით 2000 ლარი გადასცა. მსგავს დახმარებას მიიღებს 402 ეს ოჯახი. მინდა ვისურვო მომავალში ძალიან ბევრი ახალი წელი ამ ავთუხლართების გარეშე და მაიასთან ერთად რა თქმა უნდა ყველას მინდა მიულოცო განსაკუთრებით იმ ადამიანებს, რომლებისთვისაც ეს მიმდინარე ოკუპაცია და გადაუჭრელი კონფლიქტი არის მიმდინარე ყოველდღიური გამოწვევა და მე მათ მინდა უსურვო მხნეობა, გამძლეობა, მადლობაც უთხრა ძალიან დიდი მოთმინებისა და გამძლეობისთვის. თბილისის საკრებულოში ნაციონალური მოძრაობის წევრი ლევან ხაბეიშვილი აცხადებს, რომ სახელმწიფო ღონისძიებებში 3 მილიონამდე ლარი დაიხარჯება და მათი უმეტესობა იმ მომღერლების ჰონორარს მოხმარდება, რომლებიც სალომე ზურაბიშვილის წინასაარჩევნო კამპანიაში მონაწილეობდნენ. ხაბეიშვილის განცხადებით, პრემიერმა ბიუჯეტიდან სახელმწიფო ღონისძიებებისთვის დამატებით 2 მილიონამდე ლარი პირადი განკარგულების საფუძველზე გასცა. ამ განცხადებას თბილისის საკრებულოს ქართული ოცნების წევრი ირაკლი ზარქუა გამოეხმაურა და მას ნაციონალური მოძრაობის მორიგი სპექტაკლი უწოდა. 1,700,000 ლარი გამოყო ბაღდაძემ იმისთვის, რომ ტენდერის გარეშე საახალწლო ღონისძიებებისთვის გახარჯოს კახი კალაზე. 1,700,000 ლარს დავხარჯავთ მხოლოდ მომღერლების ჰონორარებისთვის. იმ მომღერლების ჰონორარებისთვის, რომლებმაც წინასაარჩევნოდ სალომე ზურაბიშვილისთვის რამდენიმე კლიპი გადაიღეს და მათ შორის მათი უმრავლესობა 48 ძახილით იყო დაკავებული. სინამდვილეში ფაქტია სხვა თანხა, რომელიც არის 1,700,000 ნამდვილად არის, ოღონდ ეს არის მუნიციპალიტეტის თანხა, უბრალოდ ჩვენ პრემიერ-მინისტრმა მოგცა თანხმობა, რომ გამარტივებული წესით, რატომ გამარტივებული წესით შესყიდვები რომ ტენდერი არ გამოაცხოთ, იმიტომ რომ აქ არიან მუსიკოსები, აქ არიან მომღერლები და როგორ გონიათ ეხლა რომ ჩვენ ტენდერის საფუძველზე შევარჩიოთ მუსიკოსები. ეს არასდროს არ მომხდარა, არც მაგადროს. დედაქალაქის მერმა თბილისის მთავრობის დღევანდელ სხდომაზე საახალწლო ღონისძიებებზეც ისაუბრა. მისი თქმით, თბილისში 28 დეკემბრიდან 13 იანვრის ჩათვლით ყოველდღე გაიმართება კონცერტები, თეატრალური წარმოდგენები და სხვადასხვა გასართობი შოუ. 28 დეკემბერს გაიხსნება საახალწლო სოფელი. რესპუბლიკის მოედანზე გამართულ საზემო ღონისძიებაზე ბავშვებს სანტა-კლაუსი და სვანეთიდან ჩამოსული თოვლის პაპუა დახვდებიან. მინდა ყველა დავპატიჟო მობრძანდით თქვენი შვილებით, შვილიშვილებით, ყველა თაობის ადამიანს ვიწვევ 28-ში საღამოს 8 საათზე
გაიხსნება ჯადოსნური სოფელი. მე დღეს მქონდა კომუნიკაცია და Skype-ით ვესაუბრე თოვლის ბაბუას. გზაშია და ძალიან მალე ჩამობრძანდება და გაახარებს ჩვენს პატარებს. სახალხო ბაზრობები თბილისში 16 ადგილზე მოეწყობა. თბილისის მერის მუნიციპალური სამსახურის ინფორმაციით, მითითებულ ადგილებზე მოსახლეობას საშუალება ექნება საკუთარი პროდუქციით ივაჭროს. ძირითადად ეს ადგილები მეტროებთან იქნება. მუნიციპალური ინსპექციის სამსახურის უფროსის მოადგილის თქმით, სხვა ტერიტორიაზე ვაჭრობა აკრძალულია და მოქალაქეებს კანონის დარღვევის უფლება არ ექნებათ. ის კატეგორია ხალხი, რომელიც აი ამ ლოკაციებიდან მოშორებით იქნება ან თვითნებურად, ან ქაოტურად განაწილდებიან, ამაზე რეაგირებას მოვახდეთ. მათ საშუალება არ მიეცემათ, რომ თავიანთი პროდუქტები და თანაც მალფუჭებადი პროდუქტები ქუჩაზე რეალიზაცია გაუგებათ. უკრაინაში საომარი მდგომარეობის მოქმედების ვადა დასრულდა. საომარი მდგომარეობა რუსეთის მოსაზღვრე ოლქებში, მოლდოვის საზღვართან დნესტრისპირეთის ნაწილში, ასევე შავი და აზოვის ზღვების სანაპირო რაიონებში მოქმედებდა. უკრაინის 10 ოლქში საომარი მდგომარეობა 29 დღის განმავლობაში პრეზიდენტ პეტრო პოროშენკოს ბრძანების და შემდეგ რადას მიერ დამტკიცების შესაბამისად დაწესდა. უკრაინის ხელისუფლებამ საომარი მდგომარეობის შემოღების გადაწყვეტილება მას შემდეგ მიიღო, რაც 25 ნოემბერს ქერჩის სრუტეში უკრაინულ კატარღებს რუსული ხომალდები დაესხნენ თავს. ბელარუსი და რუსეთი ოფიციალური მინსკისთვის ფინანსური კომპენსაციის გადახდის საკითხზე ვერ შეთანხმდნენ. ალექსანდრე ლუკაშენკოს და ვლადიმერ პუტინის მოსკოვში გამართულ შეხვედრაზე მხარეებმა კონსენსუსს ვერ მიაღწიეს. რუსეთის პრეზიდენტის პრესამსახურის ინფორმაციით, ორი ქვეყნის ლიდერი წლის ბოლომდე კიდევ ვერ შეხვედრას გამართავს. რუსული ნავთობის გადასახადების სანაცვლოდ ბელარუსის პრეზიდენტი მოსკოვისგან კომპენსაციას ითხოვს. მიმდინარე წელს ივნისში რუსეთის ხელისუფლებამ ნავთობის გადასახადებზე ცვლილებები დაამტკიცა, რომელიც ნავთობის საექსპორტო ტარიფების ეტაპობრივ შემცირებას 6 წლის განმავლობაში ითვალისწინებს. გერმანია ევროპაში ბირთვული რაკეტების განთავსების წინააღმდეგი. ამის შესახებ განცხადება გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრმა ჰეიკო მაასმა გააკეთა. დიპლომატის თქმით, თანამედროვე გამოწვევებზე საპასუხოდ ბირთვული იარაღის რაოდენობის გაზრდა პრობლემების მოგვარების არასწორი გზაა. ევროპა არ უნდა იქცეს ბირთვული იარაღის რაოდენობის დის საკითხზე დებატების არენად. ეს ცივი ომის დროინდელი ლოგიკა, განაცხადა გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრმა. შეგახსენებთ, რომ ამერიკა ამტკიცებს, რომ რუსეთი უკვე დიდი ხანი არღვევს საშუალო და მცირე მანძილზე მოქმედი ბალისტიკური რაკეტების ლიკვიდაციის შესახებ შეთანხმებას საპასუხოდ ვაშინგტონი ამ შეთანხმებიდან გასვლით იმუქრება. ნოემბერში ვაშინგტონმა კრემლის სიტუაციის გამოსასწორებლად სამთვიანი ვადა მისცა, რომელიც თებერვალში ამოიწურება. სიცილიაში 4.8 მაგნიტუდის სიმძლავრის მიწისძვრა მოხდა. სტიქიის ეპიცენტრი ევროპაში ყველაზე აქტიური ვულკან ეტნასთან ახლოს დაფიქსირდა. ადგილობრივი მედიის ცნობით მიწისქვეშა ფიძგების დროს 2 ადამიანი დაშავდა და ზიანდა რამდენიმე შენობა. როგორც ცნობილია, რამდენიმე დღის წინ ვულკანი ეტნა ისევ გააქტიურდა, რის გამოც ადგილობრივმა ხელისუფლებამ გადანის აეროპორტის დროებით დახურვის გადაწყვეტილება მიიღო. უსაფრთხოების მიზნით ფასთან ახლოს ცხოვრები მოსახლეობის ევაკუაცია მოხდა. საქართველოს ღვინის სამშობლო თბილისში სამეცნიერო მხატვრულ დოკუმენტური ფილმის პრემიერა გაიმართა. ფილმი იმ საერთაშორისო სამეცნიერო კვლევას ეძღვნება, რომელმაც ისტორიული აღმოჩენა გააკეთა და მეცნიერულად დაასაბუთა, რომ სწორედ საქართველოს ღვინის სამშობლო და 8000 წლის წინ ჩვენს ქვეყანაში დაიწყო ღვინის პირველი წარმოება, რაც უწყვეტად გაგრძელდა თანამედროვეობამდე. ფილმი გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს, ღვინის ეროვნული სააგენტოს და საქართველოს ინტელექტუალური საკუთრების სააგენტოს საკპატენტის მხარდაჭერითაა გადაღებული. 40 წუთიანი ფილმის რეჟისორი ალექსანდრე გაბუნია გადაღებები კი სხვადასხვა დროს საქართველოში, ამერიკაში, ასევე იტალიასა და საფრანგეთში მიმდინარეობდა. ფილმი 2019 წლიდან წარდგენილი იქნება სხვადასხვა ქვეყნის თემატურ ფესტივალებზე. პრემიერას პრემიერ-მინისტრიც დაესწრო. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თელმა საქართველოს ნახოს ის დოკუმენტური ფილმი, რომელიც დეტალურად ასახავს იმ სამეცნიერო პროექტის მიმდინარეობასა და შედეგებს, რომელმაც დაასაბუთა და ამტკიცა, რომ საქართველოს მართლაც ღვინის აკვანი და ღვინის სამშობლოა. ინტერესი იყო ფაქტობრივად ორგვარი, ასე რომ ვთქვათ. ერთი იყო სამეცნიერო კვლევა, რომელსაც ახორციელებდა მსოფლიოს რამდენიმე წამყვანი უნივერსიტეტი, რომელსაც ჩვენ ყვალდაკვალ მივყვებოდით. და მეორე იყო ჩვენთვის ძალიან საინტერესო ზოგადად როგორ ემანირდა მთლიანეს მევენახეობისა და ღვინის კულტურა ზოგადად ქართულ ყოფიერებაში. ეროვნული არქივის საგამოფენო პავილიონში გამოფენა ქართული კინო გაიხსნა. ექსპოზიცია ქართული კინემატოგრაფიის 100 წლის იუბილეს მიეძღვნა. გამოფენაზე 1920-1980 წლებში გადაღებული ფილმების გადასაღები მოედნების ამსახველი ფოტოები და ქართული მხატვრული ფილმების აფიშები წარმოადგინეს. გარდა ექსპოზიციისა, ეროვნულ არქივში ამავე თემაზე შექმნილი კალენდრების პრეზენტაციაც შედგა. გამოფენა ქართული კინო ეროვნული არქივის საგამოფენო პავილიონში იანვრის ბოლომდე გაგრძელდება.
რუსთაველის თეატრში განათლების, მეცნიერების, კულტურის და სპორტის სამინისტროს ვერსიით 2018 წლის საუკეთესო სპორტსმენის დაჯილდოების ცერემონია გაიმართება. წლის სპორტსმენთან ერთად საუკეთესოები გამოვლინდებიან სულ 14 ნომინაციაში, ასევე დაწესებული 10 სპეციალური პრიზი. დასახელდება 2017 წლის საუკეთესო სპორტსმენი. ღონისძიების პირდაპირ რეპორტაჟს პირველი არხი 19 საათიდან შემოგთავაზებთ. ჩვენ ნამდვილად გვაქვს საამაყო საქართველოს ჩვენი სპორტით, ჩვენი ქვეყნის სავიზიტო ბარათით, ქართველი სპორტსმენების მიერ მოპოვებული შედეგებით საერთაშორისო სარბიელზე. დღეს იქნება ძალიან კარგი, გრანდიოზული და ზუსტად ისეთი დაჯილდოება, როგორც ჩვენ სპორტსმენებს ეკადრებათ. მომბე ამ დროისთვის დასრულებულია, მე გემშვიდობებით, თქვენ კითხვის სიახლეებს გაიცანით ერთი ტივი ჯისკა.